ჩვენ კლავს სტუდიაში ვართ ბატონი რეზოს ტიქიაში რა თქმა უნდა შემადგენლობა როგორც ჩანს ამოწერა გუშინდელი თამაშის ბიჭო როგორც შეიძლება და თუ ამი ბატონო პირდაპირ ეთერში ვარ ყველაფერი ძალიან კარგი მაგრამ ბუნებრივია რომ სოფლიო ჩემპიონატის თემა იქნება დღევანდელი ჩვენი სასაუბრო იმიტომ რომ აი ზუსტად მაშინ როდესაც ჩვენი გადაცემა დასრულდება დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში იქნება შესვენება და დაიწყება თამაში რომელიც მხოლოდ ორ ქვეყანას აინტერესებს ეს არის კატარი და ეკვადორი აი ესეთი გახსნა აქვს მსოფლიო ჩემპიონატს ძალიან საინტერესო აი ვინც წარმოიდგენდა თქვენ დროს როდესაც მექსიკის მსოფლიო ჩემპიონატზე იღებდით მონაწილეობას რომ აი ერთ ჩვენიერ დღეს გათენდებოდა ისეთი დღე რომ აი ასეთი გახსნა ექნებოდა მსოფლიო ჩემპიონატს. ამ წინა გამარჯვებული, ნუ მასპინძელი გასაგები. და ყველაზე საინტერესო რა არის? და რა დროს? უთა საინტერესო რა არის? ძირო ზამთარში რო არის მსოფლიო რობა, სიცხეში რო ვიყავით 40 გრადუსი სიცხეში. ხო, მაგრამ ეს არის თამაში აგინო და ეხა იქს სიცივე ნამდვილად არ იქნება. არა სიცივე. არა, რა რა უჩირო აი სამდება. მაინც იმდენად უკვე გამდიდდა აი ეს ფერმურთის სტადიონებზე შემოსვლა სტადიონების გაკეთება მე ხო ხედავ ისე სიცივე სითბო უკვე გადახურული სტადიონებით და ყველაზე მთავარი რომ უკვე ამხელა პატარა პროცენტით საჯების შეცდომას უყურებ ჩემპიონატი ჩატარება ამან მოგვიმეთერა ხო ნუ ეხა პრინციპში მაინც თან უთას დღეში სამი თამაში და ხუთი თამაში ხურება წარმოიქმნება საათზე მასაზე 11 საათზე მაგრამ ამ ხრივ ხო რეგლამენტი არ შეცვლილა არა ტვინი აღგერება ჩემპიონატიც ასე ნუ ხურებების რაოდენობა იგივე არაფერი არ იცვლება ხო მაგრამ მაინც დასაკვირველია ჩათვალე რომ ფეგმუთმა ბოლო თამაშები შეერთროულად იწება. შენ ძახოთ კარტაზე რომ იმდენი გულშემატკივარი ასაც ფეგმურცხავს. ხო, ფეგმურცხავს. ხალხი და გულშემატკივარი არც სპორტში არა და სოფლიოში შეიძლება და აი ხლა მითუმეტეს წარმოიდგინე რომ ამდენი თამაშები რომ 2 საათიდან დაიწყება და 12 საათამდე რა გიდა რა ტელევიზორთან უნდა ვიყო ჩვენ როგორღაც უნდა მოახერხოთ არა მომავალ პარასკევს დილით ადრე მოვალთ და ჩავწერთ გადაცემას ბუნებრივია მაგრამ მე მაინც მინდა რომ დავიხიოთ უკან აი ესე გარბის ბუნებრივია ხო აღწლეულები და აი მაშინ როდესაც მე ერთი წელს ვიყავი 16 გუნდი თამაშობდა თურმე მსოფლიო ჩემპიონატზე და თქვენ მონაწილე იყავით ამ ჩემპიონატისა. რო გავიხსენოთ იგივე თქვათ ინგლისის ჩემპიონატი, მე რო გავიხსენოთ 4 წლის შემდეგ მექსიკის, რა არის საერთოდ მსოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთელისთვის? აგი ახლა აგი ჯემი მუთაზე სამსოფლიო პირველობას შეეხო ის დონეზე რომ ყველგან სამხრეთ ამერიკაც იყო და ევროპაც იყო და ყველგან ნათამაშებია და ისეთ ფეგურტელებში იყო ტრიალებდი რომ წლების მანძილზე მსოფლიო პირველობის სიძლიერეს ნახულობდი და ეხა დაზე ბოლოს მურდას ჩვენ ვიყავით ხო რას თავი ვიყავით ან მსოფლიო პირველობა ეხა ერთი მი ყველა ქვეყნის საუკეთესო ფეხბურთელებს ნახავ. ნახულობ აი ლიდერებს. აბა რა არის მასკლაებს. ეხლა მითო იყო, ადრე იყო 12 ქვეყნის ქვეყნის. ეხლა ბოლოს გააკეთეს იმათმა. რო რა შეიძლება მეტი გუნდები იყო. თან საუბარი იყო 48. თან შეჩლები. ხო, მუშა შეშრები თან შეშრები ამბავიც არის და რო შეშრები რა შეშრები შეშრები მუდას შეშრები თავიდან ვაფშე არ შეშრები თავიდან ერთ კაცს შეშრები
ექვსში დავტრე ინგლისში, შეერშეთ საათი კაცით მოვიდა. გიძებნა ბოჭას. იმა საფდაკავში დაგებს ხელი ამოორბილი თამაში ერთ. ო, დუბიშკი. ო, ნაშე არ იმას გაველი, აგევი, აგევი და ხო და არა, ჩვენ დროს ახლა ორი ზონი ჩვენ დროს კი, მაგრამ ჩვენცი, ჩვენცი. ჩვენ 1970 წელს ქართულმა ფეხბურთმა საერთოდ რეკორდი მოხსნა. ალბათ საერთოდ სოფლიო რეკორდი, იმიტომ რომ ასეთი პატარა ქვეყნიდან 6 კაცს მონაწილეობა მიიღოს, არ ვიცი 200 მილიონიანი თუ რა იყო მოსახლეობა. პრინციპში მაგ თემასთან დაკავშირებით რა. რა ვიცი 30 მილიონი იმ დროს. და იქიდან მაგ თემასთან დაკავშირებით ქართველი ძირითად შემოდა. აჩი მაგ თემასთან დაკავშირებით რა იყო იცი? ვიდრე იქ კავაზაშვილიც როგორც ქართველი, როგორც ბათუმელი ჩვენი და ოღონდ რუსეთის ჩემპიონატის მონაწილე იყო აკი აკ კონკურენციებში. აი ვაშელი ვედით ლეგიონერი იყო. ხო, ლეგიონერი იყო და რა არის ცი ვაინც და კიდე იქ მოხდა ესეთი რაღაც რომ ბიჭო რუდაკოვი დაიწვა. აი ერთი კვირით ადრე. თორა პირველი მეკარე ტრევიზის ორი სამწელი სულის იყო რუდაკოვი. კაიგა და ევროპას ისინი რუდაკოვი და ამის დანტროა მე იაშინი ჩამოიყვანეს ხო განსოს უთო იაშინი ჩამოიყვანეს იაშინი ვერა თამაშობდა. არა ბიჭო თამაშობდა, მაგრამ უკვე იაშინის გამოყვანა არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ ჩვენ პუმა ბუცით თამაშობდით და იაშინს ჰქონდა ხელი მოწერილი და ხო გახსოვს რამდენი ჩამოვიდა ის ადიდასი, თელი ადიდასის ამანქანები, ავტობუსები, ისეთები მოსულიყო, უნდა გენახა რა ფორმა, რა ბუცები და რა ისეთი მოიტანდა. საბჭოთა კავშირი რომელიც კომუნიზმს აღშენებს და ერთ ფეხბურთელს რაღაც სხვა ფირმასთან. ხო, მაგრამ მე მექსიკის პერიოდში, მექსიკის არა, მექსიკის წინა პერიოდშიც მიცენ, ხო იცი, აი რომ აი მან ამ ადიდასმა და პუმამ ფული აძლიეს ფეხბურთელებს თვითონ ჩუმად. ამ დროს გეიცოდეთ, ხო იყო ასე მოწესა, ა? ისე მასეთი სახელი, როგორც იაშინს ჰქონდა. ო, ასე პრიოჩი, არცერთ ფეხბურთელზე მე მასეთი. ავერ ნახავდი, ვერ ნახავდი. და დალე მექსიკაში იძახოდნენ, მუთოს პრივი პელეზე უფრო მეტი ფასობდა ხელის მოწერა. ო, იაშინის იქ. ო, იაშინის ხელის მოწერა დაუშვა ღირდა ამდენი. და პელეცი ამდენი. ო, ნუ ახლა პრინციპი. ნაკლები იყო ბევრი პელეც მოწერა. იყო ასეთი მექსიკაში. ხო და მე რა იყო კიდო მექსიკაში თერი ღამე. ო, აუ რა ყველი სასუნოში სადაც ცხოვრობდით, ხო? გარე გულშემატკივრები და იაჩინ, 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 თელი ღამე. ხო, ნუ და იაშინის ნახვა. ხო, მაგრამ ის გოლი ხო იაშინის ბრა, ნუ არა, ეხა მას 62 წელში წახა. არა, იყო, არა, რომ ვიცოდი ხო? და უშეცდომოდ ფეხბურთი არა. ხო, ნუ ეხა გუშინდელის არ იყოს კიდე ჩვენი ნაკრებიც. არა, იაშინი ყველაზე კაი იყო, მეკარე ჩვენი. მაგრამ ეს შეცდომა მაინც მეუბრალდება ცენტრიდან გასული მურთი ხო? ისე ჩვენ საუბრობთ მექსიკის სოფლიო. არა, უშოთა ნაკრები. ამას ეხლა იაშინს ნახობდა, კაი იაშინს. თქვენ კიდე ანტიფეხბურთზე გადახვედით. მომისმინე იაშინს რა ქონდა კარგი. ო, რეზო მიცის. დიახ. უკნიდა. კარნახა. ყველაზე უკან იყო და კარნახა. შეთანხმება, შეცდომა არ გადაშვებინე. მარკაუდა ყველაფერს. წინას ვურდას, წინა ფორვარდისოს დაუძახებდა. და დაუძახებდა. ძოძუ, ლევა. მოჩა იგი. სპრავა. ერიონ, ნაზარ. ხო, ამას ყველას და აიცი, და დღეს უსტ დარიგებს. ბიჭო, მომიჩვენე, შეგადა იცი შენ. აი, რომ მე აი, ახალ რაჭით მეკარებს. ბიჭო, აი, ფიქრობ ხოლმე, ხო შეიძლება დაუძახოს და ეს არ მომ. რაჭის მეკარებს და მაგი მაგასთანაგის შეუთანხმებელი არა, რაჭის მეკარებს რაღაც გეტყვი, მაგრამ ჯერ ვიდა რაჭის და იცი ახალ მეკარებს, რომ ტრენერები ეძახიან, ერთ მომენტში, აა, გამიჯდები და მეკარე ყავს, მოთხარი რა მეკარე ყავს, მაგრამ კეი თამაშობს და გიჟებია. კეი, აი ტრენერი რომ მაგას გეტყვი. აკიდან ხელი ტრაფაიტებს აი მიხარე. ხო, ხო, აი ეხა მურდას და იქ როგორი ვარიანტი იყო, იცი ბიჭო, შეხედე. აი
იაშინი არ დააყენეს, იმიტომ რომ ადიდასი თუ დაგამოსულიყო და ეს უკვე ფულთან დაკავშირებით წევიდა ამას, მაგრამ რა იყო იცი რომ აი ანზორის ფიდიშეც თომა იყო მაინც ამას იაშინი არასდროს არასდროს არ დაპირიქით აი ეს შეკეთე რასაკეთებს გადასული ბურთია ხო და აფონინი აფონენი დგას და ფეხერგაშილი ასე და ხელებაწეული და რო ის ბურთი გადევიდა დასულია კი კი ბურთას კი მაგრამ შეკეთე მაგრამ ერთი ვარიანტი იყო რომ გავხედე მე საათს ასე და მივხვდი რომ არაძებს და აფონია ბიბივაი დაუძახე უკან ვიდეგ 5 მეტროში ვიდეგ აფონია ბიბივაი ერთ დაუძახე ამის ზახილში ვარ ესე იგი აფონია ბიბივაი აფონი ვიბი არა ონი ვიბივაი და ანზორა რასაკეთებს იცი ანზორა მიატოვა კარები და მოდის გონია რომ იგი აუჩია კუთხურში ბურთი ა გადა ბურთი იღებ და კარები დატოებულია თორა იმას კარები ვარ დატოებული ყოი თავით ბურთი და ერთდებული კარი ცარიელ კარები შეაგდეს ბოლო სექუნდებში გაიგე აი ანზორის შეცდომა რა იყო გაიგე და ეხა სულ ერთ-ერთი მაინც ახლა საქართველოში ხო მაინც მურთას მე მგონი ერთი მეკარია რომელიც ყველა ჯობლია სოფლიო პირველი ნათამაშები თორა ვინა მეკარია ხო მაგრამ თან ყველამ ვარიტყო მოსკოვში კავაზაშვილი არ დადგა ხო იყო ბრაზილიის ნაკრებთან ელე როგორ შეუდო აი ხო ესე იგი ანზორის ეს ქართული ბათუმის ჟილკა კონდა ისეთი რომ იყო იქნებოდა მეორე აი ხო ხშირად მეორე ანზორთან არა კი როგორ არა ახლა ჩამოსული იყო ორი წელი და ჩვენი гражданство აიღო და ხო შეიძლება ჩვენი ადრეს როცა იმედია დაალაგდება ცხოვრება ჩვენი აა ნუ ეხა რა არის ცი დიდი პრაქტიკა აქვს ეხა მე მუთაზთან ერთად ორი საფრენ ჩემპიონატი ხო აქვს კიდე მანამ აქ დიდი სიამოვნები ხო რა არის ცი ვიწოდით ვიტუმატას ხო არა რა იყო მაგრამ იაშინს ყველაზე კაი რა ქონდაო გაიგე ეხა გავახსენეს მურთაზს ვიჯო ესე იგი ჩამევიდა უკვე რუდაკოვი დენიტრა და იაშინი კავაზაშვილი თუ კიდე ვიღაცა იყო ჩამოყალიბდა ავდათ იგი მეგარე იმაზეც იყო ლაპარაკი და რა იყო იცი ვიჯო იაშინი თუ იგი და 11 გრადუს სიცხეში ვარ დაყული სავარჯიშო იმიტომ რომ ურუგვაის დავე თამაშობთ აი და 11 საათია რა სავარჯიშო და ეგა იქ საათი ნახევარი ვივარჯიშეთ, კარგად ვივარჯიშეთ და ესე იგი ხო დამთავრდა ეს ვარჯიში და ამ დროს ახლა ვარჯიშე ხო იცი თვალები იქი და აი აშენია მარასიდან საფასა გადახდება და რებიატა ქტუასთან ეცა დაგვიძახა ასე ვინ დარჩებით ხო და გივიას მოთხარბოთ გივი დავჭერ გივი ნოდიას გივი ხო დავჭერ ვიცი დავარდი უკვე უკვე დავი ვიჯო 5-6 კაცი საათ ნახევრის განმავლობაში დადგა და აი მუშავა იცი საათ ნახევარი არ ამდგა რა მივიდან დარწმებში მერე გადახტობა და რამე კი არა ნუ აი ესე იგი დარტყი ცულავსე იძახოდა და აი სხვატკაზე და რა ვიცი რამდენამაზე ვიჩოთი საათ ნახევარი კიდე დამატებითი ივარჯიშა აი აშინ თურმე საიდან არა ურდას არა აბა ბიჭო დიდი დიდი დათოზე გარეშე და შენდა და არ მეწევა და ეხლა მაინც რო გადახედო ხო ურდას რო გადახედო სოფლიო ჩემპიონატების შეეძლო კოტრიკაძესაც დასულიყო მარგანიასაც ხო ის კონდა ურუშაძეს ხო იაშინის ბაჩო იაშინი დააჯინეს და მაგიათამაშეს ბაჩენკო ამბობდა რომ რატო აწა იყვანეს კოკოტრიკაძე ძალიან უხვია ხო ნუ ეხლა ატვაწე იყვანეს და იაშინი იყო და არ უყარდა მასლაჩენკოს იაშინის ასტიკად არა ბიჭო ხო მასლაჩენკოს დონე კოტრიკაძე კი იყო და მაგრამ აქ იყო რაზე იცი რომ პირველი მეკარები დაზე აზორა რუდაკოვიც ვერ ამოაგდო მაგრამ ამასობაში
ამასობაში ყველა მსოფლიო იმის მონაწილია, იმიტომ რომ ესეც მაგარი შავი მუშა იყო. გარიგე გახსოვს უთას რამდენს რამდენს ეგეც თუნაუდა თუნაუდა სულთუნაში იყო. მე არ გაჩერდა, წევიდა ლენინგრადში, წევიდა სპარტაკში, წევიდა ტორპედოში, იყო მოსკოვის ტორპედოს მეკაროცა სტრელცოვი თამაშობდა. ხო, ხო, ხაჭამე არა, იმიტომ რომ შეხედე თვითონ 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 შექმნა თავის თავი და ეძებდა მაგიდა სერგო კოდრიკაძე აქ ხო ორივე ერთმანეთს ისე ებრძოლებოდნენ და ინახა თუ არა რომ სერგოსკენ ბრძოლა შეიძლებოდა რომ მაგას პილსეთნა პილსეთნა წევიდა რუსეთში წევიდა იქ სადაც სადაც იმ დაჩემადგენლობაში ამიტომ აქ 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 როევი ხოთ ხო ახლა როევი ხოთ მეკარიანის სკოლა ჩვენი ბათუმიდან აწეული თუ მინდა ლანჩხუთიდან თუ მინდა ქუთაისიდან და იგი სულ გაიყავ სულ რამაზი რო ჩა ქუთაისში ითამაშა იაშინია მოგდებული ყავდა ძირითად შემოდგენილი და ქუთაისში ისე ითამაშა აქეთ რო ჩამევიდა მაგიდა მაგიდა სერგოსურთა ბრძოლები გინდაური თამაში იგი ითამაშა ორი ათამაში ეს ცოტა იმაშობა ფსიქოლოგიურად ანგრევს ხო ქუთაისში იმაშა ამიტომ მეკარეთა სკოლა მერტიდან და იმიდან ბუნებით ჩვენ ეთქობა ყოველთვის კაი ამიჩი გამოდის ყველა დადიოდა და თან თამაშობს ახლა მეკარეებს ტურნაუმებში რიშე მუდას დიდი ბაგაჟი მაქვს ნაკეები მეკარეების კაი ა ხო და დაჟე თუ გინდა გუშინდელი ახლა ჩვენი მეკარე ნაკრების ხო ხედა ხო ერთი ხო ის გოლი გავიდა ახლა ცენტრიდან მაგრამ მაინც თუ ვინეს გამოარჩევდი ხო ორი გუნდიდან მეკარე გამოარჩევდი ხო მომარჩევდი ხო ხოთ ქიშერა გუნდი და თორია ეგრე მეკარე ჩვენ მეკარე გამოირჩეოდა ერთი ხუთი ისეთი ვიგაკეთა რეაქცია 5 მეტრიდან რო სერვისი მეტრიანს ვერ აიღებდა ვერ ანდა არა 5 მეტრიანი ზარება ხა არცა საჭე სიცხულია მაგრამ აურა პარი იყო მე და იგი 5 მეტრიანი ხო ამა მეკარე იყო ვერმო 5 მეტრიანი პენალიზაკებას ხო მაგრამ ეხლა გუში ყილო მეკარე ხო გოლზე შეცდა ხო მეკარე მაგრამ იმა შეასრულა რაღაც სასწაული ხო თან თან ბიჭო პელემო ვიძარ ხა იმა შეასრულა რაღაც სასწაულია კი რა იმენონი პირველად და პირველად მაგაკეთა მაგრამ გუშინ არ მომეწონა რომ ძალიან ცუდად ურთავდნენ ჩვენს სულ იმას ეკავა აჩი გოიძახოთა რა მოდიოდით ხო იმდენი იძახა ევალო მურთაზინო ნახე რა დაცვაყავ ნახე დაცვარ მილას თამაშობს დაცალა თამაშობს გუშინ მათ აჩერი გუნდი და იმად შეცკეთები რომ ამხელა ზონების მიცემა შეიძლება რომ გუში ძალიან ცუდა დამცველები ყველა გადადის ასეთებაში დიაგონალური შეიძლება არაცებს თუ ეს არის მე არ ვიცოდო 11 ნუ მეკარე კარებს იდგას იგი წარიგეთ მე ნუთენ იყო სამის ნახევარზე იგი ხო გადადიე ნახევარზე მაინც ახლა ზომები ხო ხო მაინც იხსნებოდნენ და ამხელა ზომები სასწაულე ე გადააგდეთ ერთი კონჩეტები და თამაშგარე არ არის გამდის სახელაზე თავდასხმელი სახით არის ჩვენ დამწერი უნდა მოტრიალდე უნდა აიღოს ის არის და ბურთი იმასა ყოველთვის საფასხლელი დაგასწრებს. უშენ რა არის ვერო საიდან მოიგონეს? ხო არა რა იყო იცი მუთას ეხა მაინც ამ სოფლიო პირველობის მონაწილე გუნდი იყო. ხო არის ახლა ეგ იყო. ხო ამ სოფლიო პირველობის მონაწილე გუნდიც არის გერმანია და ულმანსაგენ ძლივს მოუგო. ეს არ განსაზღვრა. ხო მაგრამ ახლა ეს არ განსაზღვრა. რა არის ის შეიძლება ბევრი რამე იმალება ბიჭო ახლა მუთას და თამაშებს საქართველოს ნაკრებში. ხო მეკარეების პრეზიდენტია არ უნდა ქონდეს. არა, ხო, კი, ლორია განაცხებული ყველა. ყველა, ყველა მეკარე ვინც გებული, ნუ ხო, რაზეა ლაპარაკით. ნუ ეხა ერთხელ რაიც უნდა? ნუ არა, ასე რომ მოგივა ახლა იმა რაიც უნდა? მარა იმა შეასრულა რაღაცა ხუთიანზე, ხო, სასწაულა საიდან მაგრამ რა? 70 მეტრო ხო იყო? დავიშრა, ნუ და გაიტანე.
თავისად აიღეთ ცენტრი. ალბათ მოვიცი. არა, ეს ბუთი აუცილებლად შევა. გერ დაინახო რომ მეყარე წინარი. ო, ნუ ეს როგორც ხული. მე ასე ზუსტად მარკა. აი ისე, ისე. გაგვეთეს, მე ხვატე და წილები და არა, ისე, ისე მურძას რა არის, ძი? მეყარების მიმართ პრეტენზია არ დაქონდეს ყველა და რო იცოდებ დაცვასაც სიძახოდი მაგას ვარა გუშინდელი თამაში დაცვას უსისუსტე ვალახ ჩვენმა ჩვენმა დაცვა არა იყო ხო იქ რატო იცი რატო იყო ხო არა შენი შენი მითქვია ო სამი ცენტრალი დამცველი თამაშობთ ორი ფლანგებით დამცველი კიდე და ასეთი საგოლე მომენტები მეორე იყო, მაგრამ სამდენი ეთყობა გვაქვს და ეგ სამდენები გვაქვს და ცოტა ისეთ გით ყოფილიყო გით არა არა და ხალხი არა თავის ადგილს დავიმეორე ნუ ერთხელ დამცველის მოვალეობა არის პირველ რიგში წართმევა ბურთი წართმევა უნდა იცოდე ბიჭო რაც უნდა პოზიცია უნდა იცოდე როგორ უნდა დადგე სარემი ზონები არ ყოფილა თხუნდებოდნენ არა არა ისინი თხუნდებოდნენ იმათი მცველი ვისა როდესაც შეგანა დამცველი მაინც მაინც ჩვენ გვახსოვს ნაკრებში თუ მინა იაკუშილი ახლა შეიძლება მაგას გეუბნებოდა სულ უთო პერსონალკის აყენებდა ყველაზე პირველად ახლოს კაცთან გაიგე ესე იგი შემოტრიალების საშუალებად ბლიჟე სურამაში დახოდა გაიგე ბლიჟე იდავაი რას ვერ გიუცა ხოი ხო ეს არის ესე იგი შემოტრიალების საშუალება არ ვიცი ახლოს დღეს ბიჭო ამ ხელა დისტანციები ას ვიგე მოტრიალების ხო და ყველაზე მეტი რა უნდა რეზო ხო თავდასხმა არ იყოს შენ თავდასხმას ხუთი რომ მოაქ ხო დამცველმა თავი არ უნდა აწერინო ზევით დაზე ორო დაინახოს ვისმე კი რა საკურველია თო ხო ე ამასაც ამასაც ხო ორი ბიჭო ეს დამცველებო ახლა ჩვენ ისიც დამცველება პერსონალ და ითამაში მაგრამ თავდასხმაში თუ მაგალი კაზის არის ის ყველაფერს გზნობს დამცველია თამაშია ახლოსა და ამიტომ ყველანაირად ცდილობს ის მოატყოს და ხშირად მაგალითად ახლა აიგე შეხედე კვარაცხელიას აგი გეთი იგი აღებული გაიგე როგორც კი დაგინახავს კაცი მოსულია შედან ახლა ეს კვარაცხელიას შეამჩნი მაგი ხო შეამჩნი როგორც კი დაგინახავს მოსული ხარ ბურთს ვიღებს თუ არა იმ წუთში იშორებს და ამ დამცველსაც იშორებს გაიგე ბიჭო თავდასხმა თუ მაგალი დონის არის მაგას დამცველის არის არ შეიძლება არ მოგდა შეიძლება ხო მაგრამ ახლა ასა კონტროლ შენ თვითონ აიღე შენ თვითონ რომ დაგდებდნენ ახლოს პერსონალკა ბიჭო ხო სულ მიყვადენ ცხოვრებაში პერსონალკაში ხო იყავს ხო ესე იგი იჩვენი პერიოდის ფეგურტით ხო პერსონალკით იყო ის რას ქვია ბიჭო კრაიზე ვიღაცას გაუშვდი და ჩაწოდებიებდი აი ამას ან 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 კუთხურზე გადააგდები და ჯარებას ეკიდები ახლოს კარეთა აი ჩვენ იყვნენ უმაღლესი არა მოუწოდები იცოდნენ თავი საქმე ყველა გუნჩი რეზო ყველა ბევრი ერთი მithქვია კიდევ ერთი გრისო ნებისმიერ გუნჩი ერთი ვაკაცი ვა ფეხბურთელი იყო უმაღლესი ზონის ერთი პრობლემა იყო ბილეთი სტადიონის გეშოვაა ну ехла ехла майнц майнц вотაც ერთი ერთი кай ის ისი თუ ნახეთ რომ майнц ეს რაც არ უნდა кай საფეხბურთო ერი ვიყოთ ხო თუ სოფლიო პირველად არ ითამაშე თუ სოფლიო პირველად არ გახვედი თუ ევროპაზე არ გახვედი აი ეგ თუ უკვე დავივიწყოთ ის 11 მოგება და ეს ჩვენი ნაბიარი უკვე დავანახა ჩვენ გაიგე მაინც სოფლიო პირველობაში ვიც მიდის იმ გუნდმა რეალობა ხო რეალობა დავანახა რომ რას შეხვდები იქ
მუტაც გაიგე კრობი ხვიდე. აბა ერთი პატარა უყურადღებო და მეორე სამასთან. არამეთის გუნდია. არაფერი. ჩვენ თამაში ტონის და ორი თამაში მოვიგეთ. თან რა ტონის? ტონის რომელმაც ფერგეს მოუგო და 0-0 გერმანიასთან და მოუგო მექსიკას 3-1. პოლონეთთან წააგო ჯგუფი და ორი გავიდა. ხოდა ყველა აი ლოჟიკა თამაში გამოჩნდა რომ ტექნიკით რა გიჟობია რა. მანო შვახაზის მოთამაშეებიზე რა სიტყვი ბიჭო ყველა ბიჭო ყველა შეტევი შენ მიდი შენი უბიტურობა ესე რომ ტექნიკა არ აქვს და აი იმაში ვერ გავდივართ იმაში ესე რამდენიც დაცოს ვერ და ახალწელები რა სიზუნდე და მაინც ყველაზე თავარი კიდე ნახევარდაცვიდან თამაშის დაყვანა და ზუსტი პასი. ხო, რა, ზუსტი პასი. ბიჭო, ნახევარმცველა შურ ნაბებაში, მოდერნიზმში როგორ უნდა ისეთი რამე მაგრი, წერელ გეეწინა, აბა. ფეხბურთის მაგია, აკადემია, სული დაყოდა, ბიჭო, ზუსტი პასი მიეწია, რაფერს არ გეუბნები, ზუსტი პასი. გუდა. 9-ში შეესაბამება, ერთი და შეიძლება გაიგო. მართალეთან. ხო, გეუბნებოდი. სულ ხო და ნოიდან არ განსოლდება. მე ბიჭო, ზოგი გაიგე, კისერზე გეჩერებს ბურთს, ზოგი ვითომ რაღაცა მეიგონებს დატრიალებულ ფოს და ლამაზად კი გამოდის ფეხი, მაგრამ ზუსტია რა. ხო. ხო, ამიტომ აი ხო გევისენე. ჩვენთან ახლა უყურებ. ფეხბურთელებს ჩვენი ეროვნულ ჩემპიონატს. ფეხბურთელებს თამაშს ვერ მოიმატებს. ხო, მაგრამ აა ისტორია მიგი შეიძლება რას რაც მაგარი ჩემპიონატი გაქ და რაც მე აი ახლა ხო გამოჩნდა აგერ სოფლიოში რომ მიდის ისეთ გუნდთან დევინახეთ უკვე ჩენი ფეხბურთელების შეცდომები სამი ცენტრალური დამცველით ხუთი დამცველით აი ერთი ხუთი ერთით უკან დახევით ბევრი და პერსონალკით და იმითი თუ ვინაკიო კონჩეტებით ყველა მეტყვია რეზო აკად ბევრია შენ იზრდები როგორ ფეხბურთელი. როცა გაიგულე, როცა ძლიერ შეთამაშები. როცა ეთამაშები, სულ ერთ თამაში, ორ თამაში და მესამე თამაში შენც მასეთი ხდები მე. რა ლაპარაკია. ისე დაგვეითნე. ლაპარა გაწონულა. მაგარი. ასო საჭიროების ეროვნული ჩემპიონატის უფრო მაგარ დონეზე ჩატარებს. ეგენაძორები. როგორ ჩაატარებს მაგარ დონეზე? აი შემსრულა და შეიქმნას. თვითონ დილემოს გარდა კიდევ ერთი 4-5 გუნდი რომელიც კონკურენციას გაუწევს ერთმანეთს და იქნება მაშინ კათული ფეხბურთი და მე რატომ ვაც გონია რომ აი ახლა როგორ შეიძლება მანო ახლა ბევრჯერ მიწვია და ავიღოთ ჩვენი ტიპის მოსახლეობის რაოდენობის თვალსაზრისით როგორ ხდება ურუგვაიში რომ ურუგვაი ხორვატია იგივე 60 ფეხბურთელს ზრდის ევროპისათვის ხო ესე იგი რაღაცნაირად საბავშვო სამწვრთნელო სკოლა შეიძლება უფრო მაღალ დონეზე ალბათ ბიჭო რა არის ძი ახლა როგორ შეიძლება აი მოუსვინე მოთა აი როგორ აი ბევრჯერ მითხვია გაიზარდო ფეხბურთელი თამაშობს თბილისი დინამო და მე მისვერ გუნდი ბუთაიზე ამიღოთი დაგეოთ რო საქართველოს გუნდში იყოს 9 უცხოელი და ორი ქართველი ისე არ გგონია ხო ურუგვაიში რომ უცხოელი არა შეხედე არა ახა ბურთაზე გასახება შეხედე კი შეხედე კოლუმბიაში თუ შენ ბურთაზე შეხედე შენ რა შეხი ახა შეხედე თუ შენ საქართველოში 9 კაცი გუნდში უნდა იყოს ჩამოყანილი ხო ვიღაცა ხო მაშვი გაადიდე ქემაინც ისინი 10 გუნდის მაგრამ გააკეთე 18 და 20 იმიტომ რომ მაშვი ქართველები მაინც სხვადასხვა გუნდებში და თამაში დრო გეიზდები გაიგე რასაც უთარდება მოგედა თამაში არის თავარი თამაში გაზდა და там თუ გინდა ეხა ჩვენთან არ არიან ის დიდი დონის ცნელები გინდა თუ არა რომ და თამაშით მაინც იზდები არა ამუთა ყველაზე кай ვარჯიში რა არისო რაც დახო ეს кай ვარჯიში რა არის თამაში არა თამაში რო გერგო და არ შეიძლება ვარჯიშით ფეხბურთელმა მოუმატო ხო და თამაშებში თამაშებში ვარჯიში არ გიშველი ეხა იმიტომ რომ თამაში სხვადასხვა მომენტებია სხვანაირად სხვადასხვა თავდასხმებია, სხვადასხვა და 2 საათიანი თამაშმანის თამაშობდა, აი არახარ ისე კი. აი ურუგვაის ხო. აი როგორ შეიძლება ერთი გუნდი უტევს ფინანს ურუგვაის ტრადიციებს. ერთი გუნდი უტევს.
და მე ყარეთ გარდა ერთი ფეხბურთელიც შენი არ იყო შენ ნახევარი ნახევარი ხო ამ ხელა ეხლა მიფუმეტეს ხო ამ ხელა როცა მოწინააღმდეგეს ნახევრიდან მოწინააღმდეგეს სახით არის შენ კარებისკენ ხო ნებისმიერი თავდასხმელი როცა მოვიდე დამცველს აჯობებს მიტომ შენ უნდა მოტრიალდე კი ბატონო და მე სახით ავარ თან მოიწოდ ამხელა ნახევარ მოედანი თავისუფალია სადაც გინდა როგორც გინდა გეიგდე ერთი მოწინააღმდეგე წინ არ გამოიგინე კონჩეტევები ვიტუარია ეხლა ამას ხო ხედავს ბრუნელები ვაიც თქვა ხო არა ნუ პრინციპში არა ხო ხედავ ხო მარა ურთად როგორ შეიძლება ნუ არა ხო მარა მე ვარ მაგალითად პრეზიდენტი ვარ შენ და მოგიყვანე ცნელად გეუბნები რომელ ძმაო წააგე შენ არა მე იგე 5-4 კოუში 4 აი გე ამას ამას გეუბნება ხო ძმაო მე ვიდა შემდეგ ფეგურში მე და შემდეგ ფეგურში შემდეგ ფეგურში კიდე ხო ერთხელ იმანდა ხო იაგუშინა რა ზე დაუწეს ის პორი და შემდეგ ფეგურში კიდე კიო მე ბურთი ხო უნდა კონდესო კიო მე თორწარტი იმგე შემდეგ ფეგურში აი და გე არა არ იგი როგორი შეკონდა ხო დაი ხორმაში ვითომ არა შაგერიო სინატორი სიბრძნე არის ხო აკმა ესე იგი დაწვა მაგრამ საუნ ფედა ხორმე რა გქო არ მიდან მეკარეები ძალიან კარგია ჩვენთან კი ბატონო შეიძლება ვიჯო ეხა მეკარეებზე კიდე ვურდა აერთო რაღაცა ახა მეკარეებზე კი როგორ არავითარ როგორ არის მეკარეები ეხა მართლა კარგები არიან კი კი თ მუძა რა იყოს ეს სკოლა მეკარეების უნდა იყოს და მე წელი და რა არის ძვისი სკოლა დაჟე ხო ხო არა ნუ მეკარეების кай იყო რა იყო ეს ბიჭო მაი სტანდარტული მდგომარეობა იქ სადაც ანდრო ჟორდანი არის სტანდარტული მდგომარეობა მოგალიმე სკოლა შეიძლება ბიჭო ხოპილი მოიწერენ გავიცი სტანდარტული მდგომარეობიდან მოძა ეხლა ანდრო ჩემზე რა შეგმებოდნენ როდა მინახეთ ეს მოჭიდა რა ჩამოგაყვანიაო აი ჩვენი გადაცემის ბოლომდე დარჩენილია სადღაც 8-9 წუთი და აი რაღაცა დაუთმოთ ეს დრო ანდრო ჟორდანიას თუ შეიძლება ნუ ანდრო ჟორდანია იყო აი რო იმ დროს რაც ფეხბურთელები იყვნენ თბილისის დინამოში მე როგორც მითხრეზე ყველა ანდროს მოყვანილი მურცას კი მურცას მარტო ჩემს ი ჩოხელიდან დაწებული მესხი ნუ ყველა ვურსას ტრენერ სელერს როგორ ახერხებ და რა მეთოდი ქონდა მეგეთქი აი რაღაც საჯემსაც აბა და მე იმდენად მაკაცის ყველა ლამიჯებს სტავლობდით უყურებ მე დამინახა მე თამაზე ეხლა ერთმანეთს ხო თამაზე და 20 კილოზე ჯერდი ეს ყველაფერი მაის გენებიდან მომდის მე ჟორდანი არის იტალიელი აი ხო კიდე ჟორდანი ეს ისაა კი ისტორია ო ეს ეგეც წავედი იტალიელი წერია რომ ჩვენი წინაპრები ჩამოვიდნენო გენუიდან ჟორდაუ ხო და მე ჟორდანები გავხდეთ კი მაგრამ ახლა უცინე ახლა ახლა მეორე ვარიანტი მითხარი ეკვარაცხელია რო გახდა იტალიელი რასიზამს ახლა მითხარი ქართველი ეგ იგი არა ჟორდანია ტრელი ჟორდანია თუ იტალიელმა ჩვენ აქეთ გამოვიგზავნა ჩვენ ახლა აქიდან გამოვიგზავნა და რა ვარაცხელია ხო და მეგრელი ვარაცხელია მაგრამ ბურთას ორმაგი იტალიელი გამოვა მეგრელი ხო და რა არის ეს ვიტი კიდე ბურთას მინდა ყურადღება მივაქციოთ ბიჭო სტანდარტულ მდგომარეობას ბურთას უკვე კუთხურები ჯარიმები აი ეს ჯარიმების შესრულება და არა ჟორდანიაზე რატო იცი ზუსტად მაგარი მაგისი იყო იქ და დედაშენშული იყავი კედელში დადგებოდი აი კედელში დადგებოდი ხო აი ეს და ოდნავ გეიწევოდი კარგი კი გეუბნებოდა ისე შეთავთით მეკარესთან მეკარე ხანდახან პატარა ფორტოჩკას გეუბნებოდა ოდნავ გეიწინოდებინა ხო აი მე იყო ეგ ვარიანტი შენ რა გონია ამას არ აქცევ და ყურადღება კედელში უნდა ყოფილიყავით ერთად ახლოს მაგრამ პატარა ფორტოჩკას მაგრამ თელი სიძე მე მაგალითად გქონია ხანდახან ასეთი რაღაცა რომ აი მოსულა ჩემთან ფეგურთელი კარგი მოდი ჩემთან ფეგურთელი მოყავთ კარგი და ბიჭო
სიარულზეც შეათხობ, გაიგერ, რომ ეგ იმას აჯობებს უეჭველი, ორი ხომ მოდის, ერთი ასე მოდის, მეორე სხვანაირად მოდის. ბიჭო, აი ესე თუ დაინახავდა და ერთ ვარჯიშს ჩაატარებდა, ვერეს როგორი ვარიანტი იყო, მეც ორი გოლები უყარდა ძან. ხო? სულ ორი გოლი ჰქონდა, არა, ნუ ამ დროს და თვალი ჰქონდა, თვალი ჰქონდა, რენტგენი მურცას. რენტგენი ექიმის არ იყოს, რენტგენი არ ჰქონდა სასწაული ახლა. მე ხომ ვიცი ჩემზე რას ეყოლოდნენ. თუ მინდა ჟორაზეც, ეს მოწინდა რა, რამ ჩამოგაყვანიაო ბაცო. ჟორაზეც, ხულიგანი ეს თამაში გააკეთა, იმო რას აკეთებდა ეს წლის ბოლოს. ეროვნული ჩემპიონატი ჩვენი ხოტარდებოდა. ვინც საჯობდა, საჯეც ავალებდა. მერე მაგის სელექცია, ხო, სელექცია, ხო, საჯეც ავალებდა. თუ ვინმე მოგეწონა, ჩაიწერე სახელი და გვარი და მე რა მივხვდა მაგ ხო და მაგი დაგროვებდა და რომ ეხლა მაშინ ის ნინოშვილი იყო საერთოდ არა არა ახლა აბა ხონებული იყო ხო და აი ასეთი ვინ საჯობდა აი აქიდან მე სეზონი რომ თავდებოდა ო დაზები სეზონი რომ თავდებოდა აი ამ ნინოშვილი ხატებიდან მიტანილი გვარები ფეხბურთელებიც ვინ ვიქ თამაშობს სალხინო მარკვილიში დავუშვათი იქ იქ ზუგდიდი ოდიში თამაშობ აი ამი რაია რაია იქ მაგრამ აგროვებდა ამათ და ნესერიძეში მიყავდა სეზონი ხომ მოჩემოდა ერთი თვე შესვენება ხო ქონდა გუნდებს უნდა ნესერიძეში 20 დღიანი შეკრებას აკეთებდა აი ამ ხალხთან ამ ფეხბურთელებთან. დაზე ხუთას კიდე. მე ბატონო, მაგრამ მაშალია შეძენეს რუშევე, მაგრამ მე ვიცი რომ კი, აგი რა თქვა, ხუთასას ნამუშევარია, მე ნამუშევარია და იმისი გამოგეცით ჩვენ და შეგადაეცი ვერ ყველას კიდე და რა არის? ეხლა რა იყო მე რეცელიდეში? პირველი თამაში ვეთამაშები მოსკოვის ცელსკას უნდა. ხო, აი ამ ხალხით, ხო მაშინ ხო ჩამოდიოდნენ თელი გუნდ გაგრაში იყვნენ, ადლერში იყვნენ, რუსლესელიდეში იყვნენ, ეს რუსეთის გუნდები და ვინც მაშინ საბჭოთა კავშირის პირველობაზე იღებდა მონაწილეობას, თითქმის ყველა გუნდი იყო რუსლესელიდეში. ხო, საერთოდ სოჩიდან დაწყებული იმამდე დაზე ოჩამჩირემდე სულ იგი იყო ფეხბურთელებიც ამზე გუნდები, გუნდები. ოღა თამაშიო. ეს აყვანილი ფეხბურთელები რაღაცა და იქ უყურებდა ინგლისზე. მე ვიყავი ცხონებული მეკარე რომ კვაცხაიდე იყო დემურველი იყო. და გაგიცე ფერამეს კიდე პრესი კარიერა იყო. ბული არ მოაყვანიაო. ემურია ისაბლება საური. მეორე იყო და ბული უჭო ასე პარალელი და ბული მაგან მაგან ქუთაისში შეგვიდა. შეიძლება უცხო. ხო და იმას ქუთაისში პირველი თამაში დააპირეთ როგორ გასაგადებდა უმაღლეს ლიგაში და ესე იგი ახლა მაშინ წარმოიდგინე რომ მიშა მეცხის ვარსკვლავობა იყო და მიშა მეცხის ვარსკვლავობაში რა მიდიოდა ფინტერი და მე ხოდა აგერ ჩვენთან აგერ რაღაცა პატარა დაფსრიკული ბულია ქუთაისში აბა რა უნდა ითამაშოს მაგან რედაკის დღე დააყენა მაგან ესე იგი პატარა მიშა იყო და კიდე ესე იგი იმდენად აღებულა ნიკო ცაგარეიშვილიც იყო კიდე ნიკოც იყო ზუსტად ესეთი ეს აღებული ქონდათ გაიგე ფლანგზე ეთქობა უკვე მიბაძეს ხო მაგას კი არა მე მგონია გარიჩას იყო ყველა ფლანგზე ბიჭო გაიგე ფლანგზე რო შენ თეატრალური გაიგე ხელოვნება არ გეჩვენებია აიგე ფლანგზე ვერ და არ დაგაყენებდი არის არა გულია უბრალოდ აი სადღაც სადღაც რამდენი ვიცი ის იგი ვიზაინს კაც ვერ მოატყუებს რაც მაგა რამდენია ასეთი ახლა ბიჭო მაგრამ მას კარგად იძლევა გვერდზე არა ნუ ეხლა ეხლა ბიჭო აი ეს ბევრი რამე შეიძლება ეხლა შეიძლება ადრო მარცხენა ყავ მარცხენა თქვის თამაშობდი და მარცხენა ხარეს ეხლა ეხლა იმის არ იყოს მურზაძეს იგი ბიჭო იგიდა თუ არა ფეხში უნდა უყურო მარცხენა ფეხი ვარგათ მარჯვენაო ახლა მურზას მარცხენა მარჯვენა ისე ახლა დამხეცებული ორი როგორც გიგებ რომელია წესი კი
მარა მაინცა მაინცა არის მაინცა ფეხი როაცილა ჩვენი ამა გუში გრაფოაცილა ხოლმე ამგარი შეუნდა გაეცადა ფასილა დაღური შეიძლება ეს არის მაგრამ რა იყო ბიჭო მაშინდელი ფლანგის ხელოვნება რა იყო იცი რომ ბიჭო აი ფინტები და რაღაც ასე იგი მოტყუება ფინტო იტალიური სიტყვა და ნიშნავს მოტყუება შეიძლება ხო ბიჭო აკადამიოდი იმიტი ხო და მოტყუება ფლანგზე თუ ეს არ ქონდა კარგი ფლანგი მაშინ იყავდა ამ ჩარა ცენტრში აი გერმინი და წამართვით ბურთით ვაშკაცები ხართ მოკლედ დასრულდა ჩვენი გადაცემა ამასობაში ველით სოფლიო ჩემპიონატს და ყველა თამაშის მერე დავშევკირებით და ბატონო ესე იგი შემდეგ გადაცემაში უკვე ამის შემდეგ გვექნება აუცილებლად კატარი ეკვადორის და კიდევ ორ შაბათს სამ შაბათი ოთხ შაბათი ხუთ შაბათი რაც თამაშები ჩატარდება ყოველას გამ. არის, ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვიცი არაფერი არ არის. იქნება იყოს ინგლისი, ირანი, ყველაფერი. აჯი ახლა ჩვენ გუში ხონახეთ ამ თამაში ერთ-ერთი მონაწილე სოფლიოსი. აი პირველი თამაში გვეთამაშები ახლა მაგენი. ნუ ხორვატია, ბელგია, კანადა. იგი გამოჩნდება კიდე ახლა ხორვატია და მაგენ შორის მერაკულაც გონია რომ ხორვატიაში მომავალი მსოფლიო ჩემპიონი შეიძლება იბადებოდეს და გავჩუნდება ეს თუ გამოვისალიბე ვიქნები ყველაზე მაგარი მაგრამ მოდრიჩი არის კარგი კარგი მოდი მე მყავს სამი გუნდი ხორვატია გერმანია და არგენტინა ვინ რას იტყვის მე რას ვიტყვიცი მე რას ვიტყვი გეუხსენებ თუ გინდა იმ ჩვენი ძინაბარი და კალისტრატოვიჩის ყველა თამაშობს ფეგურცო 11 კაცი ყველა გუნდი ხო არა გერმანია იგებს მაინც აი მასე ყველაზე კარგი შესაძლებლობები გერმანიის ეს პანჩი დაყავით არა გერმანიაზე ყველა მსოფლიო პირველი წინ იძახონ ასე და მაინც ბოლოს ახლა 7-11 რომ მოგო ბრაზილია საფრანგეთი მგონია რომ ჯგუფში ჩაჩო არა ეხლა ვიცხეთ გადაცემას აი ნახო სხვა უნდა შედარებით გერმანიას აქ მაინც თავისუფალი კარგი სათამაშო დისციპლინა რა თქვაც ამი დაავადდა პოტენციალი ამი დაავადდა კაცი ბაიერნიდან და ფლიკი წუწდალი რომელიც არის ხო მაგარი ყველაზე სულის ჩანდგმა ეგ მაგრამ იმ ექვს კაცთან ერთად მოიგო ჩემპიონი იმ სიტყვებს ამართლებენ ყველა თამაში თქოს რა ჩვენ მიგებთ მე რეჩიპიორი და იქო გერმანელები ხორვატიაცა გერმანი